ლანჩხუთში პრეზიდენტთან შეხვედრაზე დასასწრებად მოსახლეობა და ნაციონალური მოძრაობის აქტივისტები ავტობუსებითა და სამარშუტო მიკროავტობუსებით სხვადასხვა სოფლიდან ჩაიყვანეს. მოსახლეობის ნაწილს პრეზიდენტთან მიახლოვების საშუალება კვლავ არ მიეცა. სოფლის პრობლემებზე სასაუბროდ შეკრებილ ადგილობრივებს სამთავრობო დაცვამ პრეზიდენტთან მისვლის საშუალება არ მისცა. ჩვენს გადამღებ ჯგუფს კი სამთავრობო დაცვამ განუცხადა, რომ შეხვედრა მედიისთვის დახურული იყო და გადაღების საშუალება არ მისცა. ჩვენ რა და თუ გაესაუბრეთ?